აშტერებს, აბა რა. აი მაგიტო არ უყიდე ჩემ შვილს. ძალიან კი მეხვეწა, მაგრამ მაინც არ უყიდე. აი ადრე ხო არ იყო კომპიუტერი, მაგრამ მაინც ხო ყავდა სახელოვანი მეფეები. უი არა, ვერ დაგეთანხმებით. კომპიუტერი როგორ შეიძლება აშტერებდეს ადამიანს? ამ ზღვა მასალას როგორ ვისწავლიდი კომპიუტერი რომ არა, აი ახლაც გამოცდისთვის მთელი ორი კვირა ინტერნეტში ვაგროვებდი მასალებს. ვაიმე გამოცდაზე დამაგვიანდა. არ ვიცი მე შვილო, კომპიუტერი ნამდვილად ვერ გეტყვი. ისე ჩემს ახალგაზრდობაში ხაზის რადიოზეც მასე ამბობ. კი, ჩემის აზრით კი. იმის ქმარი. 24 საათია კომპიუტერთან ზის. ცოლი კი დაუდის ზევით-ქვევით. ისე ეგ ცოლმაც დააშტერა, ხო იცი? მასე წიგნიც აშტერებს. ერთხელ ხელში ავიღე წიგნი და გინდა აღამ დავშტერდი. არა, კომპიუტერი აშტერებს კი. ჩვენი ტრენერი სულ მაგას გვეუბნება, რომ თამაშზე გასვლის წინ კომპიუტერს ნუ თამაშობთ. სიმართლე გითხრა, ვაფშე აი კომპიუტერზე უფრო მე ეს უფრო მაშტერებს რა, აი. ხან დილით გამოხვალ, ხან შალრავოი გაძვრება, ხან რემენი გაწყდება, ხან ისა, ხან ესა, გავარ, მოკლედ ტვინი წაიყო რა, დედას გემცები, ნერვები აღარ მყოფნის რა. თუ რაღაცა, იმ დღეს, აუ, აგარ რაღაცას გეტყვი რა, ერთი ყურე. შენ თვითონ რას მომშტერები ხარ? შენ რა სულელი ხო არ გიჭამია? არა, გამოშტერებით არ აშტერებს, მაგრამ რაღაც ჩვენი არ არის რა. აი ქართული არ არის რა. ჩემმა პაკრიშკამ თვითონ გამასწრო, რას გეტყვი, ბედზე გადავრჩი მაშინ რა. რა ისე ამ გახსენებაზე მძღოლი არ გინდათ იმაში, ტელევიზიაში? რა არ იცი, მეც მაგარ მონდომებული ვარ ბიჭებო და აი ესეც, კაროჩე მგელი მყავს რა. ბენზინი ჩავასხათ, თუ გინდა მოსკოვამდე ვივლი გაუჩერებლივ რა, მართლა გეუბნები. კი, კომპიუტერი აშტერებს. მუსიკა საერთოდ სატანურია. კინო გარყვნილებაა. ერთი დომინო არის კარგი. დომინო.